ჰოი უფალო, მუხლ მოდრეკილნი გევედრებით ჩვენთა წინაპართა სრულიად საქართველოისა და ყოველთა ქართველთა სახელით მკვიდრთა საქართველოისა და სამშობლო საზღვრებს გარეთ მყოფთა ჩვენთა თანამემამულეთა სახელით. შეგთხოვთ, მოიხილე ჩვენ ზედა დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა. ახოცენ უსჯულოებანი და ცოდვანი ჩვენი, ვასხურენ ჩვენ უსუფითა და განვსპეტაკნეთ. შეახე ყოვლა წმინდა ხელი შენი, სულსა და ხორცსა, გულსა და გონებასა ჩვენსა და გაგვწმინდე ჩვენ. წყემსო კეთილო, რომელმან ვზარდე, ვწურთნე წელნი ათასეულნი და მრავალთა განსაცდელთაგან საკვირველად გვიხსენ, აცა მოგვხედენ მოწყალებით და გადაარჩინე საქართველო. შეჭირვებულნი გევედრებით აღადგინე და განამტკიცე საზღვარნი საქართველოისანი, დალოცე მამული ჩვენი და ყოველი მკვიდრი მიწისა ამის, მტერნი და მებრძოლნი ჩვენი მოყვარედ მოაქციე, მოგვეც მოწყალეო შეუორგულებელი სიყვარული ღვთისა და მოყვასისა, მშვიდობა, სიბრძნე, თავმდაბლობა, სიხარული, გული გონიერი, უნარი ცოდვათა მიტევებისა, უნარი კეთილისა და ბოროტის გარჩევისა. შთა გვაცვი სამოსელი სპეტაკი ნათლისღებისა, შეგვაერთე სიყვარულითა და ერთსულოვნებითა, რათა ვიყოთ ერთ სამწყსო და შენ იყო წყემსი ჩვენი კეთილი. ცოდვათა ჩვენთა ზღვა აღძრულ არს და დანქმას გვიქადის, მაგრამ შენზე და მონდობილნი უფალო ვსასოებთ, რათა აღსრულდეს ნათქვამი შენი, მეწამულიც რომ იყვეს თქვენი ცოდვანი, თოვლივით განვასპეტაკოთ, ჭიაფერივით წითელიც რომ იყოს, მატყლის ფითილასავით ვაქციო, ნისლივით წავხოცავ უსჯულოებათა შენთა და ღრუბელივით ცოდვათა შენთა. დამიბრუნდი, რადგან მე გამოგისყიდე შენ. მკვიდრნო ყოვლისა საქართველოისანო და ყოველნო ქართველნო, განღებულ არს კარი სინანულისა, შევიდეთ მაშინა ყოველნი, ძმანო, შევინანოთ შეცოდებანი ჩვენი, რათა მიერ გამოვიდეთ წმინდანი ხორცითა და განათლებულნი სულითა. უფალო ჩვენო, გულთა მხილველო, ისმინე და შეიწირე აღსარება ჩვენი, მეოხებითა ყოვლადწმინდისა დედისა ჩვენისა ღვთისმშობელისა და ყოველთა წმინდათა შენთათა. ამინ. ღმერთმა დაგლოცო თქვენ, სრულიად საქართველო და ყოველნი ქართველნი, ჩვენი წინაპარნი და შეგინდოთ თქვენ და სრულიად საქართველოს ყოველნი ცოდვანი თქვენი სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. ამინ. ამინ. ჩვენთან არს ღმერთი..